მე ჩემს ერთ წუთს დავუთმობ მათ, ვინც არ ჩანს და ვისაც გულით აქვს რაღაც სათქმელი. შენ გაქვს ერთი წუთი იმისთვის, რომ თქვა ის, რის თქმაც გინდა. ერთი წუთი დიდი დრო. თქვენ გაქვთ ერთი წუთი. ილაპარაკეთ თქვენ დებზე, თქვენ ძმებზე, ვიზეც და რაზეც გინდათ იმაზე ილაპარაკეთ. თქვენ გაქვთ ერთი წუთი და ილაპარაკეთ. მე ვცხოვრობ მიწაში, არც სახლი მაქვს, არც კარი მაქვს, გამოთხრილი ისა მაქვს ფარდულა მიწისა და იმაში ვცხოვრობ. აი ველის ნადირი რაღაცას გამოჰქვაბავს და ცხოვრობს, აი ეგრე ვცხოვრობ მე იქ. იტყვით რომ მოხვიდათ იქ, რომ ეს გიგიას ეს გონზე კი არა, აზრზე კი არა, ისე ცხოვრობს რა. და არც გიგიაურ, არც უგონთავურ და ვცხოვრობ, აბა რავი, ზესტაჩოთში ხდება ეს ამბავი. არავინ, ჩემს მეტი არავინ არ არის, არავინ. ზაფხულობით მოდის ხალხი, მეძროხება, მესაქონეობა და ზამთრობით მიდის. მარტოკელა მე ვარ. აი დღეს მომეგება აი ეს კაცი და იქ მოვიდა და გზიდან წამომიყვანა აი ექამდის რა. წინ ვერავინ ვერ დამიდგების რომ შენ რატო მიდიხარ აქედან, მაგრამ მე არა მაქვს საშუალება რომ წამოვიდა. წახვალ და სად წაიქცე, ვისაც უნდა იცოდე რა. სახლი არა გაქვს, კარი არა გაქვს, არავინ არ გყავ იქ და სად წახვალ, ვის შეხიზნები, ვისთან მიხვალ, აბა ერთ მითხარით კაცო.